Vladimir Putin's ბრძანებით მომავალი წლის 7 იანვრიდან 21 მარტამდე რუსულ ქართულ რუსული საზღვის აფხაზურ მონაკვეთზე განსაკუთრებული რეჟიმი იმოქმედებს. ქართული ექსპერტები რუსეთის ამ ნაბიჯს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მორიგ ხელყოფა დაფასებენ, თუმცა საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ. ჩემი კოლეგა დავით საგარელი შეეცადა გაერკვია თუ რას ნიშნავს განსაკუთრებული რეჟიმი და რა საფრთხეები შეიძლება ახდეს მას. დახურული ზონა შეზღუდული მიმოსვლა და უსაფრთხოების ძალების მაქსიმალური კონცენტრაციამ რუსეთის პირველი პირი სოჭის ოლიმპიადისთვის ინფრასტრუქტურის მშენებლობის პარალელურად უსაფრთხოებას აძლიერებს. უსიამოვნო მოულოდნელობის თავიდან ასაცილებლად ვლადიმერ პუტინის განკარგულებით აფხაზეთთან ერთად კონტროლს ყარაჩაი-ჩერქეზეთის ნაწილიც დაექვემდებარება. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მორიგი ხელყოფამ ასე აფასებს აფხაზეთთან დახურული ზონის შექმნას ექსპერტი კავკასიის საკითხებში. მამუკა არეშიძე ამასთან დახურული ზონის და ადგილზე დისლოცირებული კონტინგენტის სამომავლო გეგმებით ინტერესდება. Უცხო ქვეყნის ძალები ყოველგვარი დოკუმენტაციის გარეშე აღმოჩნდება საქართველოს საერთაშორისო ნორმებით აღიარებულ ტერიტორიაზე. ეგრული პრობლემა არ შეექმნება, ხიფათი არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ოლიმპიადის ასე იგი დღეებისთვის მხოლოდ. თუმცა ბუნებრივია ჩდება კითხვა ოლიმპიადის დამთავრების შემდეგ ძალები კიდენ წავლენ თუ არ წავლენ, მე არ ვიცი. ზუსტი პასუხი არც ირაკლიც ქიტიშვილმა იცის, თუმცა მიაჩნია, რომ პუტინის გადაწყვეტილებაში საგანგაშო არაფერია. ექსპერტი მიიჩნევს, რომ რუსეთის პირველი პირის მთავარი მიზანი მხოლოდ ოლიმპიადის მაღალ დონეზე ორგანიზებაა. ეკონომიკური, თუნდაც პოლიტიკური, იქ თვალსაზრისით ამ ეტაპზე რაიმე გამოკვეთილი არ არის. ყველა ეს ღონისძიება მიმართული იმისაკენ, რომ ჩრდილოკავკასიაში არსებული საფრთხეები დღეისათვის იყოს გაუნებელ ყოფილი მაქსიმალურად, რათა მათ არ შეუშალონ ოლიმპიადის ჩატარებას ხელი. სოჭის ოლიმპიადის უსაფრთხოდ ჩატარებისთვის პირველი განცხადება პრემიერმა ივანიშვილმა ჯერ კიდევ სამი თვის წინ მაისში გააკეთა. განცხადებაში ხაზი გაესვა იმას, რომ ქართული მხარე ამ საკითხთან დაკავშირებით თანამშრომლობისთვის მზადაა. შეკითხვა სოჭის ოლიმპიადასთან დაკავშირებით საქართველოს თავდაცვის მინისტრს გუშინ ვაშინგტონშიც დაუსვეს. საქართველო დაინტერესებულია, რომ სოჭის ოლიმპიადა ჩატარდეს უსაფრთხო გარემოში. აქედან გამომდინარე ამერიკის შეერთებული შტატები, ისევე როგორც სხვა ჩვენი რეგიონალური პარტნიორები მიესალმებიან საქართველოს ნაბიჯებს, რომ კოორდინაციაში ვიყოთ კონტერორისტულ საკითხებზე რეგიონის ქვეყნებთან და მათ შორის რუსეთის ფედერაციასთან. უსაფრთხოების გამკაცრებას ანალიტიკოსები დოკუ უმაროვის განცხადებას უკავშირებენ. ჩრდილოკავკასიური შეიარაღებული მეამბოხეების ლიდერმა რამდენიმე თვის წინ მებრძოლებს რუსეთის ტერიტორიაზე ოლიმპიადის ჩაშლისკენ მოუწოდა.